გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. მე დღეს გასწავლით თუ როგორ გავზარდოთ ბანდიკამში დრო. ასე ვთქვათ, ან 10 წუთზე ნაკლები, ან 10 წუთზე მეტი აქვს და გვინდა უფრო მეტი. შუა თამაში ან ვიდეოს გამოწერის ჩაწერის დროს, ასე ვთქვათ, ითიშება. ჯერ შედივართ აი ამაში. შემდეგ ზოგადი. ზოგადის მერე გაფართოებულში შედივართ. გაფართოებულ, შემდეგ შედივართ სხვა, მერე ჩაწერის სხვა დასრულება. აქ ეყენება არაფერი, შემდეგ აქაც არაფერი ეყენება, ქვემოთ იყოს არაფერი. ზემოთ შევცვალ ჩაწერის ხანგრძლივობით, ანუ მივცეთ ამას. ჩვენთან იქნება 10 წუთი, მაგალითად ჩემთან 10 წუთი და 10 წამი იყო, გავზარდე მე დრო 2 საათი 20 წუთი და 10 წამი. ჩავწერთ აქ 2-ს, აქ 20-ს, ანუ თქვენ როგორც გინდათ რა, რაც მეტია დრო, მით უკეთესი იქნება. მივცეთ დიახს, ანუ ოკეის, აქ არაფერი დარჩეს როგორც ვთქვით. აქ ისევ ისე იყოს. შემდეგ ისევ ამას ვაძლევთ ჩაწერის თვით დასრულება, ანუ ამას შევედით და ისევ დიახ. ახლა ჩვენ გავაკეთოთ ესა ხმა, ვიდეოს ჩაწერის დროს რაღაცა ისმის ხმა. შევდივართ აქ, ანუ ვიდეოში, მერე მომართვაში, ეს მომართვაში, შემდეგ აქ ხმის ჩაწერა არის, აქ ხმაში შედივართ, ხმის ჩაწერა, ეს იყოს. შემდეგ აქ ეყენება ვიდეოს გათიშვა, მივცემთ მიკროფონი ჩვენთან როგორც იქნება აი ისე რა. შემდეგ აქაც ეგრე ვქნათ და ორი ხმის შერევა მეორედან ჩაწერა, დიახ. მივცეთ დიახ. სულ ეს იყო ჩემი ვიდეო. ამ ხმა ისმის და ნახვამდის. ხო დამილაიქოთ.